გადაცემა 3+ მე-6 გამოშვება, რომელშიც თქვენ ნახავთ. რაც ცვლილებები იგეგმება მისაღებ და გამოსაშვებ გამოცდებზე. სპორტი 3W-ში. რაზე ოცნებობენ თინეიჯერი გოგონები. გადაცემაში რუბრიკა კოლეგა ახტკა. გამოცდების ეროვნული ცენტრი მისაღებ და გამოსაშვებ გამოცდებზე ცვლილებებს კვირდება. ახლა ჩემი კოლეგა ლაშა გოგიშვილი გამოცდების ეროვნულ ცენტრში იმყოფება. ვის ნახვას არის გავყვევას აპირებ ლაშა? გვანცა ეროვნული ცენტრის მიერ დაანონსებული ცვლილებების თანახმად წელს გამოცდების სხვაგვარად ჩატარდება. ჩემი აქ მოსვლის მიზანია რომ გავარკვიო, რატომ აღარ დაეწერებათ ნიშნები მოსწავლეებს და რატომ მიიღებენ შეტყობინებას მხოლოდ იმის შესახებ, გადალახეს თუ არა მათ მინიმალური კომპეტენციის ხვარი, ასევე გავიგებთ რატომ აქვთ პრეტენზიები ბავშვებს გამოცდებზე დარიგებულ კალმებთან დაკავშირებით და რატომ ბარდება 2018 წელს არჩევითი საგანი მხოლოდ ქართულ ენაზე. მოკლედ, კითხვები ძალიან ბევრია, ხოლო ამ კითხვებზე პასუხს გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის მოადგილე ივან მინდაძე გასცემს პასუხს. წარმატებებს გისურვებთ. გვანცა ვშიშობ, რომ ამ მშენებლობის ხმაური ჩვენ ხელს შეგვიშლის და თუ ესე იქნება, წინასწარ მაყურებელს ბოდიშუხთ. ბატონო ივან, რატომ გადაწყვეტეთ, რომ საატესტატო გამოცდებზე მოსწავლეებმა უნდა დაინახოს შეტყობინება იმის შესახებ, გადალახეს თუ არა მათ მინიმალური კომპეტენციის ხვარი და რატომ არ უნდა გაიგონ რა ნიშანი მიიღეს და თუ აქვთ მათ ამის გასაჩივრების უფლება? რადგან ეს არის სასერტიფიკატო ყაიდის ტესტი არის, როდესაც ყველა მოსწავლე რაღაც გარკვეულ ბარიერს ეჭიდება. ეს არ არის სელექციური ტესტი, როდესაც შეჯიბრია და მნიშვნელოვანია ვინ რა ქულას მიიღებს, არამედ არის რაღაც ხვარი მოცემული და მნიშვნელოვანია გადაცდა თუ არა მოსწავლე ამ ხვარს. ხოლო რა დოზით გადაცდა, ისეთი მნიშვნელოვანი აღარ არის. ამიტომ ეს მეთოდურად, პრინციპულად უნდა იყოს სწორედ ჩათვლა არ ჩათვლას, გადალახა არ გადალახა ტიპის გამოცდა. მეთოდურად გამართლებული არის ესე ტიპის გამოცდებში იყოს სწორედ ასეთი შეფასება. მეორე რაც არის თვისობრივად, დღესაც ეს ქულა არ ჩანს შემდგომში და არანაირ დატვირთვა არ აქვს. სკოლის ნიშნების, ატესტატთან ერთვის ნიშნების ფურცელი არ არის დამოკიდებული გამოსაშვები გამოცდების ქულაზე. თუ ვინმე არის სიტყვაზე ოქროს მედლის კანდიდატი, ასევე არანაირი მნიშვნელობა არ აქვს რა ქულას მიიღებს ატესტატო გამოცდებში, რადგან ეს არანაირ გავლენას არ ახდენს არც ნიშნების ფურცელზე, არც ოქროს მედალზე, არც სხვა რამე შეფასებაზე. ამიტომ თვისობრივადაც დღესაც ეს არის ჩათვლა არ ჩათვლა, გადალახა არ გადალახა ტიპის გამოცდა. ამიტომ თქვით რომ მოდით დაერქვას თავის სახელი რაც არის, ანუ პრინციპულადაც ეს არის და მეთოდურადაც უნდა იყოს სწორედ გადალახა არ გადალახა შეფასება. აქ თუ არა ქულას გაიგებენ თუ არა მოსწავლეები, არა ქულის ცნება ქრება და შესაბამისად ვერ გაასაჩივრებს, იმიტომ რომ ქულა აღარ იარსებობს. თუმცა ზოგადად შედეგის გასაჩივრება ცხადია ყველას უფლება აქვს და ყველას შეუძლია გაასაჩივროს. ეგეთ შემთხვევაში წარმოსადგენია თქვათ პროცედურული გასაჩივრება. როდესაც მოსწავლე ჩათვლის, რომ მისი უფლებები შეილახა, თქვათ სხვა მოსწავლე ან მეთვალყურე ან რაღაც მიზეზების გამო ხელი შეეშალა ტესტის ჯეროვნად შესრულება. ესეთი ტიპის გასაჩივრება შესაძლებელია. რატომ აქვთ პრეტენზიები აბიტურიენტებს გამოცდაზე მათთვის დარიგებულ კალმებთან დაკავშირებით? ეხლა ჩვენ ვილაპარაკოთ მისაღებ გამოცდებზე. კალმისტრებთან დაკავშირებით პრეტენზია ხშირად მომისმენია მრავალი წლის განმავლობაში და მართლა ვთქვა მე მესმის ეს პრეტენზია, მაგრამ არსებითი პრეტენზია ეს გულახდილება ყო არ მგონია. ჩვენ წელიწადში ვასწორებთ, ახლა დავთვლი, თქვათ 40,000 მოსწავლე არის, თქვათ 4 გამოცდას წერენ, თქვათ 2 გვერდზე წერენ, ანუ 160,000 ჯერ 2, 300,000 გვერდი დაახლოებით სწორდება მხოლოდ მოსწავლეების მიერ დაწერილი. ამას ემატება მასწავლებლების 28,000 იყო, ასევე 2 გვერდი. დაახლოებით 9,500,000 გვერდს ვასწორებთ წელიწადში და ჯერ შემთხვევა არ ქონია, რომ კალმისტრის გამო ვერ გაგვესწორებინა, ვერ წაგვეკითხა ნაწერი. რატომ არის გელიანი კალმისტარი? რადგან ის ტექნოლოგია, რომელსაც ვიყენებთ, ამ შემთხვევაში სკანირდება თითოეული პასუხი და შემდეგ ვატარებთ სპეციალურ მანქანაში, რომელიც ავტომატურად უსვამს შეფასებას დახურულ დავალებას, ან უშვებს უკვე თხზულებას, ვთქვათ, მე გამსწორებლებთან ანაწილებს, საჭიროებს ტუშის კალმისტარს, გელიან კალმისტარს.
ხანდახან გელიანი კალმისტარი არ წერს ისე მკაფიოდ, როგორც მიჩვეულია მოსწავლეს და შეიძლება ეს იწვევს უკმაყოფილებას, მაგრამ სინამდვილეში თვისობრივად ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ წაიკითხოს მანქანა. მანქანა ამას კითხულობს და ამიტომ ჩვენც შემდეგ უკვე პრობლემა არ აქვს. თუმცა გავითვალისწინეთ ის ღელვარება, ნერვიულობა ეს მოსწავლეს ამბობს, რომ აი ვერ წერ რაღაც ხელი შემეშალა, ამიტომ წელს მივცემთ საშუალებას, რომ შემოიტანოს კალმისტარი. მართალი რომ თქვა, ეს კალმისტრის შემოტანა ნიშნავს, რომ ის უნდა იყოს აუცილებლად გელიანი კალმისტარი, ტუშის კალმისტარი, ეგრეთ წოდებული. არაბურთულიანი კალმისტარი, არაჩვეულებრივი კალმისტარი, რაც უფრო გავრცელებული, არამედ სწორედ ესეთი ტუშის კალმისტარი, რომელიც გამულხასტოვებს ფურცელზე, რომელსაც მანქანა აღიქვამს. და თუ ვინმე სურვილი ექნება, შემოიტანს თავის კალმისტარს, რომლის სისქეც უნდა იყოს დაახლოებით 0.6 მმ, 0.5 და 0.7 შორის და შეუძლია საკუთარი კალმისტრით დაწეროს. ცხადია, თითოეულ აბიტურიენტს დახვდება ჩვენი კალმისტარიც, ასე ვთქვათ, ანუ თუ არ შემოიტანს, არანაირი პრობლემა არ აქვს, ყველას ექნება კალმისტარი, თუ ის კალმისტარი ვთქვათ, გაფუჭდება. ყველაზე ხშირი სხვა შორის არის არა მკრთალი წერა, ალბათ სიცხეში ხანდახან შეიძლება ბევრი ტუში გამოვიდეს და დასვაროს ფურცელი. ესე შემთხვევები იშვიათია, მაგრამ არის. ეს ნამდვილად პრობლემა არის, მაშინ იმ წუთშივე მყისიერად გამოვცვლით კალმისტარს. და პასუხების ფურცელსაც თუ კი დაისვარა და დამატებით დროსაც მივცა. რატომ აბარებენ აბიტურიენტები 2018 წელს არჩევით საგანს მხოლოდ ქართულ ენას და თუ არიან გამონაკლისები? არჩევით საგნებს თავიდან თავაზობდით რუსულადაც და ეს ტრადიცია ეს ბევრი წელი გაგრძელდა, მაგრამ პრაქტიკულად გვაჩვენა, რომ ჯერ ერთი არ ირჩევენ აბიტურიენტები, ძალიან მცირეა მათი რაოდენობა. ერთეულებზე ვლაპარაკობთ, თქვა 4-ზე, 5-ზე, რიგ შემთხვევაში იყო წელი, რომ საერთოდ არ ჰქონდა ფიზიკაში თქვა თუ არ ვცდები რუსული სურველი, ან ერთეულებზე ვლაპარაკობთ, მაგრამ რაც უფრო მნიშვნელოვანი არის, რომ უმაღლეს სასწავლებლებში არ არის რუსულენოვანი სექტორები და ეს მოთხოვნაც არ არის. გარდა ამისა, ქართული ენა სახელმწიფო ენა არის ამ ქვეყანაში და ყველა სკოლაში, მათ შორის არაქართულენოვან სკოლებშიც ისწავლება, როგორც სავალდებულო საგანი. და მოსწავლემ უნდა დაადასტუროს აბიტურიენტმა ამ შემთხვევაში, რომ აქვს კომპეტენცია ამა თუ იმ საგანში და იცის ტერმინოლოგია იმ ენაზე, რომელზეც ისწავლის უმაღლეს სასწავლებელში. ამიტომ აი ამ მოთხოვნების კომბინაციას შეადგენს ის გადაწყვეტილება, რომ მხოლოდ ქართულ ენაზე ჩააბარებენ არჩევით საგნებს. ცხადია, აქ არის ერთი გამონაკლისი. საქმე ეხება აფხაზეთში მცხოვრებ აბიტურიენტებს, რადგან იქ სწავლება არ არის ქართულ ენაზე. განსხვავებით ყველა დანარჩენი სკოლისა, სკოლის მოსწავლეებისა და სწავლობენ რუსულად. ესეთი აბიტურიენტები გვყავს, ბევრი არა, მაგრამ გვყავს და თუ წელსაც იქნება, ესეთ აბიტურიენტს შევთავაზებთ ყველა გამოცას მისი სურვილის შემთხვევაში რუსულ ენაზეც. დაახლოებით რამდენი ასეთი აბიტურიენტი ყავთ და თუ შეგიძლიათ საშუალო რაოდენობა გითხრათ? ჩვენთან აბარებენ დაახლოებით 200 სურვილი არის ხოლმე, მაგრამ ძირითადად ეს არის გალის რაიონში მცხოვრები აბიტურიენტები, რომლებიც ქართულად აბარებენ ყველა საგანს და მათი სურვილიც ქართულად ქართულად უნდათ რომ ჩააბარონ ეს გამოცდები და იშვიათად გვყავს 2-3 ადამიანი, რომელიც აბარებს რუსულად. სხვა შორის არჩევანი არის ასევე, რომ ჩააბარონ ქართული ენისა და ლიტერატურის ნაცვლად შეუძლიათ ჩააბარონ აფხაზური ენის გამოცდა, რადგან კონსტიტუციით საქართველოში ორი ენა არის, ქართული ენა სახელმწიფო ენაა და აფხაზეთში მცხოვრები პირებისთვის ორი ენა არის, ქართული და აფხაზური. ამიტომ ეს არჩევანიც აქვთ იმ ადამიანებს, რომლებიც სწორედ აფხაზეთის ტერიტორიიდან მოდიან. შესაძლებელია თუ არა აბიტურიენტმა შეიცვალოს ეროვნული გამოცდებისთვის ჩასაბარებელი ადგილი? ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ რეგისტრაციაზე. რეგისტრაცია რამდენიმე ეტაპისგან შედგება. აი ამ წუთში ახლა მიმდინარეობს პირველი და ძირითადი ეტაპი, რომელიც დასრულდება 30 მარტს და აი ამ პერიოდის განმავლობაში აბიტურიენტებმა უნდა მიუთითონ საგამოცდო ქალაქი. აი ამ 30 მარტამდე მათ აქვთ შესაძლებლობა რამდენჯერმე შევიდნენ პროგრამაში, ამ სარეგისტრაციო გვერდზე
და მონიშნონ მათთვის სასურველი ადგილი ქალაქი ამ შემთხვევაში თუ სადაპირებენ ჩაბარებას. თუმცა 30 მარტის შემდეგ ადგილის შეცვლის საშუალება არ ექნებათ, ანუ ქალაქს ვეღარ შეცვლია. ეს არის ძირითადი ეტაპი რეგისტრაციის. აქვე ვთხოვდი ყველა აბიტურიენტს, რომ აუცილებლად დააჭირონ შენახვის ღილაკს, იმიტომ რომ დაადასტურონ თავიანთ ცვლილებას, სისტემა ავტომატურად გაუგზავნის შეტყობინებას მითითებულ ელექტრონულ მისამართზე და დარწმუნდება აბიტურიენტი, რომ რეგისტრაცია წარმატებით გაიარა და პროგრამაში ის მიუთითა, რაც მას სურდა და ამის საბუთი ექნება, ასე ვთქვათ, ხელში. რაც შეეხება მეორე ეტაპს რეგისტრაციის, ამ მეორე ეტაპი გაგრძელდება 15 მაისამდე. 15 მაისამდე ქალაქის შეცვლის საშუალება უკვე აღარ ექნებათ, 30 მარტს დასრულდება, მაგრამ ექნებათ საგნებში ცვლილებების შეტანა. და ბოლო ეტაპი გასტანს აგვისტოს შუამდე, როდესაც უკვე მითითებული საგნების ფარგლებში შეუძლიათ ნებისმიერად დაალაგოს, ან შეცვალოს, ან დაამატოს, ან გამოაკლოს, ან რიგითობა შეუცვალოს საგანმანათლებლო პროგრამებს. მე ვაბარებ რაღაც სპეციალობაზე, სიტყვაზე ჟურნალისტიკაზე და ჯერ მივთითე ერთი უმაღლესი სასწავლებელი, მე გავწყვეტე არა ალბათ ის ჯობია და შევცვალე, ამის შესაძლებლობა ექნება აგვისტოს შუამდე. და დასრულდება რეგისტრაციის ეს ბოლო ეტაპიც სწორედ აგვისტოში. სულ რამდენი საგამოცდო ცენტრი დარჩა საქართველოში და რამდენი იქნა დახურული? როგორც ცნობილია, უკვე გამოცდები აღარც ტექნიკური უნივერსიტეტის შენობებში ჩატარდება. რამდენი ცენტრი გაიხსნება საბოლოო ჯამში დამოკიდებულია აბიტურიენტთა რაოდენობაზე. რამდენი დარეგისტრირდება ზუსტად არ ვიცით და რომელ ქალაქებს აერჩევთ. თეორიულად ყველა აბიტურიენტმა რომ მოინდომოს ჩაბარება თბილისში, ეგ ნიშნავს, რომ სხვა ქალაქებში თეორიულად საერთოდ თუ სურვილი არ იქნება, არ გაიხსნება საგამოცდო ცენტრი და ყველა ცენტრი გაიხსნება თბილისში. ისევე როგორც ყველამ რომ მოინდომოს სიტყვაზე გორში ჩაბარება, ანალოგიური ვითარება გვექნება გორში. შარშან მქონდა 22 საგამოცდო ცენტრი. წელს რამდენი გვექნება, არ ვიცი, დამოკიდებული ვართ რეგისტრაციაზე. რაც შეეხება ტექნიკური უნივერსიტეტის შენობას, თავიდან ჩვენ უნივერსიტეტებით დავიწყეთ, უნივერსიტეტებში ჰქონდა ცენტრები და ნელ-ნელა გადავდივართ სკოლაში. ტექნიკური უნივერსიტეტი იყო თბილისში ბოლო, ასე ვთქვათ, საგამოცდო ცენტრი, რომელიც უნივერსიტეტის შენობაში იყო და ეხლა სხვა სკოლებში გადავალთ. ალბათ გვექნება ორი სკოლა, ახალი ცენტრი, რომელიც ჩაანაცვლოს ტექნიკურ უნივერსიტეტს. თბილისში 7-8 ცენტრი გვაქვს საერთოდ ჯამში. ახლა კი სპორტი. ბოლო დროს ძალიან პოპულარული გახდა რაგბი ჩვენს ქვეყანაში. ალბათ იმიტომ, რომ ძალიან ბევრი წარმატება და გამარჯვება გვაქვს ამ სფეროში. თინეიჯერებშიც დიდი პოპულარობით სარგებლობს. ახლა ჩემ კოლეგას ძალიან საინტერესო რესპონდენტი ყავს, რომლის შესახებაც თვითონ მოგვიყვება. დინამოს არენაზე 50,000 მაყურებლის თვალწინ ბორჯღალზემა დაამარცხეს რუმინეთი 25-16 ანგარიშით, რასაც მოყვა ევროპის თასის დაბრუნება და გამარჯვება. წლევანდელ ტურნირებში საქართველოს ნაკრებმა აჩვენა ხარისხიანი თამაშები და მშვიდი თამაშები. დღეს ჩვენი რესპონდენტი იქნება გიორგი ჭყოიძე, რომელიც უკეთ გვესაუბრება საქართველოს ბოლოდროინდელ წარმატებებზე. გამარჯვება, როგორი გრძნობა ევროპის თასის დაბრუნება და ცხრილში პირველ ნომრად ყოფნა? შესანიშნავი არის, იმიტომ რომ პირველი რო ხარ სოფლიოში და ევროპაში ძალიან მაგარი გრძნობა არის. მაგაზე მაგარი გრძნობა არც ერთი არ არის დღესდღეობით ჩემთვის სხვა შემთხვევაში. როგორი შემართებით გადიხართ ხოლმე სტადიონზე თითოეულ მოთამაშე? როგორი შემართებით? 100%-ით გავდივართ ყოველთვის, იმიტომ რომ ჩვენი საქმე, ჩვენი მიზანი არის, რომ მოედანზე ყოველ მეტრში, ყოველ წამში ვიბრძოლოთ წარმატებისთვის და გამარჯვებისთვის. თქვენ აქ ვარჯიშობთ? ეხლა ვარჯიშობ გუნდში, გორიჯიქებში ვთამაშობ და ნაკრები ვარჯიშობს შევარდენის ბაზაზე. დღეში რამდენ ხანს უთმობთ ვარჯიშს? 2 საათი ვარჯიშობთ ხოლმე და მე შტანგის დარბაზში შევდივარ და კიდე საათნახევარი იქ ვარჯიშობ ხოლმე. ახდენს თუ არა გავლენას გულშემატკივრების აქტიურობა სტადიონზე? გულშემატკივარი არის ჩემთვის პირადად ძალიან დიდი სტიმული. მე რომ მოედანზე გავდივარ და ტრიბუნები სავსე არის, მაგაზე დიდი გრძნობა არაფერი არ არის. კი, რა თქმა უნდა, პირველი ადგილი უჭიროს მაგას, იმიტომ რომ შენ რო გადიხარ და მოთამაშე რო ხარ, შენი გულშემატკივრისთვის ყველაფერს აკეთებ, რომ ის არ შეარცხნო და ამაყი იყოს შენი გულშემატკივარი შენით ყოველთვის. მე მგონია, რომ ვინც უკვე თვალს გაახეს, უკვე ჩვენი გულშემატკივარი არის, იმიტომ რომ სარაგბო სამყაროს ოჯახში რო იზრდება ადამიანი, ხო, ის უკვე მოწამლული არის ამ სპორტით. და რა ალბათ 5, 6, 4 ყველა
ყველა ასაკის გულშემატკივარი ყავს ჩვენ აბსოლუტურად, იმიტომ რომ მოწონთ კიდევ ერთხელ ვიტყვი და ძალიან კმაყოფილები არის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ რა. და იმედია უფრო გავამართლოთ მათ იმედებს და ბავშვებში უნდა იყოს ძალიან პოპულარული რა. თინეიჯერები ძალიან კაია, მაგრამ ბავშვები და როცა რაგბს თამაშობ და იწყებ რა, ყველაფერს სწავლობ დეტალურად. რაგბი ცოტა რთული სპორტია, ძალიან ბევრი დეტალებისგან შედგება და ეს დეტალები უნდა დახვეთ და ისწავლოთ თავიდანვე რა. უბრალოდ დიდი ასაკში შემოდიან უკვე თინეიჯერის ასაკში ცოტა რთულია, მაგრამ თუ იშრომებ ყველაფერი გამოვა. როგორც თქვენ შრომობთ და ძალიან კარგია. ძალიან კმაყოფილი ვარ. თქვენი აზრით რა არის ამის მიზეზი, რომ თინეიჯერებში განსაკუთრებით გამოიკვეთა ამ ბოლო დროს სიყვარული რაგბისადმი? იმიტომ რომ წარმატებული არის ძალიან წარმატებული სპორტი არის და მე როგორც სწავლობდი და მე თვითონ მწვრთნელი ვარ, კიდე ბავშვებს ვასწავლე, ურთიერთობისთვის არის ძალიან დიდი მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს რა. ურთიერთობას გასწავლის ეს სპორტი, მეგობრობას და გვერდზე დგომას, ყველაზე დიდი როლი ამას უჭირავს. თქვენი აზრით, რამდენ ხანში მოახერხებს საქართველოს ნაკრები 6-ში შესვლას? ჩემი ვარაუდით დღესაც რო იყოს კარგია, დღესო შევალ და ძალიან დიდი სურვილი მაქვს მე ყოველთვის და ქართველი გულშემატკივარს ძალიან დიდ. არ ვიცი. ეს ჩვენზე არ არის დამოკიდებული. ჩვენზე რაც არის დამოკიდებული, ყველაფერს ვაკეთებთ, მაღალ ეშელონიან გუნდებს ვეთამაშებით, წარმატებით და იმედია რაც მალე გაიხსნება ჩვენი კარი, ჩვენთვის კარი უკეთესი იქნება ჩვენი ქვეყნის და ჩვენთვისაც განვითარებისთვის. როგორც ვიცი, ბავშვებს აუჯობთ და რამდენი წლის არიან ისინი? 14 წლამდე ასაკის ბავშვებს ვასწავლე და ძალიან მონდომებულები არიან, ისე გაიზარდა ბავშვების შემოსვლა რაგბზე, რომ მეც ძალიან მიჭირს უკვე სამ გუნდად გავყავი, ძალიან არ ვიცი რა, ძალიან მონდომებულები არიან ყველა და მიზანი აქვთ, რომ ეროვნულ ნაკრებში ითამაშონ. რა, ყველას მიზანი არის ეს, რომ ეროვნულ ნაკრებში ითამაშონ, მაგრამ ეგრე არ გამოვა, იმიტომ რომ ყველა ვერ ითამაშებს. თავარი არის კარგი მოთამაშეები იყვნენ და კარგი ადამიანები ჩამოყალიბდნენ, მაგასაკიდან რომ დაიწყო მაგაზე მუშაობა. ანუ რა წარმატების მომტანი იყო ესპანეთის დამარცხება? ძალიან წარმატებული იყო, იმიტომ რომ ესპანეთმა ძალიან დიდი პროგრესი განიცადა. ძალიან დიდი პროგრესი, იმიტომ რომ რუმინეთი დაამარცხა ძალიან დიდი ანგარიში, ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე დიდი კონკურენტი ამ ჩემპიონატზე და ჩვენც როგორც ჩვენ შეგვეფერებოდა, ისე დავამარცხეთ და ძალიან კარგი გუნდი არის და ძალიან კარგი ნაკრები არის და ჩვენთვის ძალიან დიდი ნახტომი გააკეთა კიდე მსოფლიოს თვალში, იმიტომ რომ ერთ-ერთი წარმატებული გუნდს დავამარცხეთ და ძალიან სტაბილურად კიდე. რუსეთთან თამაშის დროს პირველ ტაიმში არადამაჯერებელი თამაში გქონდა და რა არის ამის მიზეზი? პირველ ტაიმი იყო როგორი რაღაც იცი რომ რაღაც ძალიან ცუდი ამინდი იყო, მაინც დაძაბულობა იყო და მეორე ტაიმში გასახდელში რომ შევედით ესეც რაღაც მოხდა რომ ყველამ რა თქმა უნდა ძალიან დაგროზულები, ყველა რაღაც გაგიჟებულები და ბოლოს რომ გამოდიოდით უკვე კალიდორში რომ გამოდიხარ, იქ რო დგახარ, მოწინააღმდეგე რო გამოვიდა, ქართული მუხტი იყო, ქართული ჟინი არ ვიცი, ყველა გამოვიდა რაღაცა გაგიჟებული, თვალებანთებული და ჩვენ მოწინააღმდეგეს როგორი სახე ქონდა, იცი, შეშინებული და რავი, მაგან ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩვენს წარმატებაში რა, ძალიან დიდი როლი ითამაშა და რავი, მე გიტყობა მეორე ტაიმი იყო უფრო გადამწყვეტი ჩვენთვის და უფრო სხვანაირი რაგბი ვითამაშეთ, ბევრი შენიშვნაც მივიღეთ, დავალებებიც მივიღეთ და ის დავალებები პირნახით შევასრულეთ ყველაფერი აბსოლუტურად. ყველაზე დიდ მოწინააღმდეგე სოფლიოში? ყველაზე დიდ მოწინააღმდეგეს ძალიან ბევრი არის. არა, ჩემთვის ყველაზე დიდი სტიმული იქნება და ყველაზე მაგარი გზნობა იქნება, რომ ვეთამაშები ზელანდიის ნაკრებს და ირლანდიის ნაკრებს. ირლანდიის ნაკრები არის ჩემი ფავორიტი, იმიტომ რომ ძალიან სტაბილური და ძალიან მაგარი ნაკრები არის ჩემთვის. როგორც ვიცი, მაისში იგეგმება საფრანგეთთან შეხვედრა და როგორ ემზადებით ამისთვის? საფრანგეთის ბარბაროსებთან. კი, 2 აპრილს უკვე იწყება ეროვნული ნაკრების შეკრება შევარდნალის ბაზაზე, თბილისში ვინც თამაშობ საქართველოში. ისინი შევდივართ და კვირაში 3-ჯერ ვარჯიშობთ ხოლმე და აქედან იწყება მომზადება მაისის თამაშებისთვის. რა თქმა უნდა, ყველაფერი 100% იქნება გაკეთებული, როგორც ეს ჩემპიონატი დავამთავრეთ, ისე ზაფხულის ტურნესაც ძალიან წარმატებით იმედია დავამთავრეთ ყოველთვის. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, შეიძლება თქვენთან ერთად ფოტო გადავიღო? ალბათ არ არსებობს ისეთი გოგონა, რომელსაც ერთხელ მაინც არ უორცნებია გამხდარიყო მოდელი. ეს არც ისე ადვილი საქმე აღმოჩნდა. თქვენ წარმოიდგინეთ, მხოლოდ სიარულის მანერის შესწავლა 3 თვე სჭირდება. ამის შესახებ უფრო დაწვრილებით ლიკა ყაზბეგი მოგგვიყვება, რომელთანაც ახლა ჩემი კოლეგა ნანუკაა. რამდენი ხანია, რაც თქვენი სამოდელო სტუდია ფუნქციონირებს?
ძალიან სტაჟიანი ვარ. მე რომ მეგონა რომ 20 წელი მისრულდებოდა, ჩემმა მეგობარმა კარგად რომ გამოითვალა, მე საიდან დავიწყე, როდის დავიწყე, ეს გოგო მიცნობს ბავშვობიდან და იცის ყოველი ჩემი ფეხის ნაბიჯი. აღმოჩნდა რომ თურმე 22 წელია ამ სფეროში ვარ. მთელი ცხოვრება თითქმის და რა ვიცი, ძალიან დიდი გამოცდილება დამიგროვდა, რომელსაც სიამოვნებით უზიარებ იმ ბავშვს, ვინც ჩემთან მოდის და სწავლობს სიარულის ხელოვნებას. ეს არ არის ხმამაღალი სიტყვები, სიარული მართლა ხელოვნებაა და უფრო ხმამაღალი რომ ვიყო, ვიტყვი რომ ეს არის მეფური ხელოვნება, იმიტომ რომ მეფეებს და დედოფლებს ალბათ ჩვენ სამეფო კარზეც საფრანგეთშიც ალბათ ყველგან ასწავლიდნენ ხო მანერებს, ალბათ კი არა ასწავლიდნენ 1000 რაღაცას და მათ შორის სიარულით შედიოდა. რატომ გაგიჩნდათ იმის სურვილი, რომ დაგეფუძნებიათ სამოდელო სტუდია? მე სურვილი გამიჩნდა იმის, რომ ყოფილიყავი ჟურნალისტი, ჩავაბარე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, დავამთავრე ჟურნალისტიკა. მუშაობდი, ვიყავ ესეთ შენსავით, ვიჯექი, მყავდა რესპონდენტები, უსმოდი 1000 კითხვა, ძალიან მაინტერესებდა ეს სამყარო და ეს სფერო და დღემდე მაინტერესებს სხვათა შორის, მაგრამ მე რაღაც აღმოჩნდა ეს ცოტა რაღაც ისეთი არაჩვეულებრივი ისტორია არ არის, ძალიან ჩვეულებრივი ისტორია. შემთხვევით მოხდა, თუმცა ამბობენ რომ შემთხვევითობა არ არსებობს და აღმოჩნდი ჟურნალისტიკიდან მოდის სამყაროში. რა ასაკიდან მოდიან თქვენთან ბავშვები? ჩემთან მოდიოდნენ 13-14 წლის ბავშვები. ეს არის საუკეთესო პერიოდი, თუ ადამიანს უნდა რომ ჩამოყალიბდეს როგორც მოდელი, ძალიან ახალგაზრდული სფეროა. ჩვენი სფერო. ბავშვები არ მყავდა ადრე, ბავშვებზე აქცენტი, პატარა ბავშვებზე მაქვს საუბარი, გავაკეთე ეს რამდენიმე წელია, ფაქტიურად დაახლოებით 5-6 წელი. 2008 წელს გავაკეთე ძალიან დიდი პროექტი, წარმატებული ქალი პოდიუმზე, რომელიც გახდა ძალიან პოპულარული და ამ პროექტში გამოვიყვანე პირველად პატარა ბავშვები. ჯერ ბავშვები იწყებდნენ სიარულს პოდიუმზე და მერე უკვე ეს ქალბატონები. ძალიან გაამართლა, ძალიან მოეწონა საზოგადოებას და დავაკვირდი ესეთ რაღაცას. მე თვითონ სულ სწავლობ ახალი ნიუანსები, ახალი გამოცდილება ჩემს სფეროში, მუდმივად არის ეს ერთ ადგილას გაყინულები არ ვარ და რომ დავაკვირდი რომ ბავშვებზე როგორი რეაქცია აქვს მაყურებელს სახეებადრებად, არიან გაღიმებულები, თან ვიტრაბახებ, რომ ძალიან საოცარი ბავშვები მყავს მართლა სააგენტოში. ეს გაღიმებული სახეები მე რჩებათ ბოლო გამოსვლამდე. რაღაც გადავწყვიტე რატომაც არა, ბავშვებით დავიწყებ ყოველ ჩვენებას. მომგებიანია მართლა და ესე ვაგრძელებ. 4 წლიდან მყავს პატარა ბავშვები. თუმცა 3 წლის ბავშვიც მყოლია, 3 წლის ბავშვი ძალიან რთულია რომ რამე ასწავლო, მაგრამ სხვასთან ერთად ესე პოდიუმზე გამოყვანა შეიძლება და ყველაზე პატარა ასაკის ბავშვი, ვინც გამომიყვანია, ეს იყო 3 წლის ბავშვი. ცნობილი ხართ მრავალფეროვანი იდეებით და როგორც მე ვიცი, დიზაინერები ერთმანეთს იდეებს პარავენ და ყოფილა თუ არა თქვენ ცხოვრებაში ესეთი შემთხვევა? ჩვენ სფერო ძალიან ამაზეა, ძალიან შთამბეჭდავია, იზიდავს ნებისმიერ ადამიანს. ზოგს უნდა პოდიუმზე სიარულს, ზოგს უნდა მაყურებლის რანგში რომ დაესწროს ამ ღონისძიებას. მოკლედ სილამაზესთან და ესთეტიკასთან არის დაკავშირებული და არ არის გასაკვირი რაღაც მაგნიტივით ძალიან ბევრი ადამიანი მოიზიდა, მაგრამ ამ ჩვენ სფეროს, როგორც ალბათ სხვა ნებისმიერ სფეროს აქვს ერთი ნაკლი, მართალი ხართ, არის ჩვენ სფეროშიც პლაგიატობა, ძალიან ბევრ დიზაინერზე გამიგია რომ რაღაც ეს იდეა მას არ ეკუთვნის და სინამდვილეში სხვისი იდეა, რაც ვიცით ხდება ესეთი რაღაცები, ამას წინ ვერ აღუდგებით, იყო, არის და იქნება. ჩემ შემთხვევაში რაც შეეხება იდეები, რაც მე მაქვს და რასაც ვახორციელებ, ჩვენებები, ეს არაორდინალური ჩვენებები, ერთ-ერთი ჩვენება არის წარმატებული ქალი პოდიუმზე. ახლა სათაურს ვამბობ, მაგრამ შინაარსია უფრო საინტერესო, ანუ მე გამყავს არა მოდელები, არამედ ცნობილი ადამიანები, ცნობილი ადამიანების გაყვანაც არ არის საინტერესო დიდად და გამორჩეული, იმიტომ რომ ბევრს გაუკეთებიან რამდენიმე ქართველსაც, არაქართველსაც, ცნობილია ჟან პოლ გოტიესაც გაყავდა, სხვადასხვა ასაკის ქალბატონები და 80 წლის ქალიც დააყენა პოდიუმზე.
მაგრამ მე რაღაც გადავწყვიტე, რომ აი ჩვენთან მიჩნეული ცნობილი ადამიანები, ანუ მსახიობები, მომღერლები და ტელეწამყვანები კი არ გამოყვანა მარტო პოდიუმზე. რატომღაც ეს ადამიანები არიან, ხო, ჩვენ ქვეყანაში ცნობილები და არა მწერლები, არა მეცნიერები. ამ დროს ყავს ფანტასტიკური გარეგნობის ქალბატონი, შეიძლება იყოს, რომელსაც აქვს მოდელის აღნაგობა და არის მწერალი, არის პოეტი, არის ჩვეულებრივი. რატომ არ უნდა იცოდეს ხალხმა და რატომ არ უნდა იცნობდეს და აი ეს ქალბატონები, ესეთი ქალბატონები, სკოლის დირექტორი თუნდაც მახსენდა, გამიყვანია თან არაერთი. აი ესეთი საინტერესო ქალბატონებით დავტვირთე ჩემი პოდიუმი. ანუ იმ ქალებიც, რომელსაც საინტერესო პროფესია აქვს, საინტერესო ცხოვრება აქვს, ოღონდ მოდელის ამპლუაში თავი ვერაზოს ვერ წარმოედგინათ. და ვერც მათ მეგობრებს და ვერც ხალხს, ვინც იცნობდა ამ ქალბატონებს. ახლა სკოლის დირექტორი მოდელის ამპლუაში პოდიუმზე ცოტა უცნაური და საინტერესოა, ხო? და ეს საინტერესო პროექტი უკვე აი გავიდა წლები, ისე რომ 10 წლის იუბილე შეგვისრულდა ახლა წელს და ძალიან მინდა რომ გავაკეთო ძალიან მასშტაბურად, ძალიან კარგად იყოს დასამახსოვრებელი ხალხისთვის, საზოგადოებისთვის. თუმცა ცოტა რაღაც ძალიან გული მეტკინა იმ ფაქტზე, რომ ესეთი პროექტი, ნუ არის სათაური საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა. მე შემიძლია ხვალვე გადავარქვა სახელი ამ პროექტს, ზეგს სხვა სახელი დაუძახო. ანუ ესეთი სხვადასხვა პროფესიის ქალბატონები ერთად რა ვიცი, ესეთი ჩვენება კეთდება და აკეთებს ის ადამიანი, რომელსაც ფაქტიურად ეს იდეა მე მივაწოდე. ის რაც მოვიფიქრე და მე მოვიგონე, ეს არის ანუ წამყვანის ინსტიტუტი, წამყვანი არ ყავთ ზოგადად დიზაინერებს, არც არის მიღებული. ყველაზე ცნობილ დიზაინერებსაც წამყვანი არ ყავდიათ ჩვენებაზე არასოდეს და რაღაცა ესეთი იდეა გამიჩნდა, რომ გამორჩეული რო ყოფილიყო ჩემი ჩვენება უფრო. ну ყავს წამყვანი, ზოგჯერ ორი წამყვანით და ჩემს ჩვენებაზე თითოეული ქალბატონი, ვინც გამოდის თუ ბავშვი იქნება, არა მაპატიეთ ბავშვი, არა მარტო ქალბატონზე მაქვს საუბარი, ცხადდება სახელით და გვარით. ანუ ყოველი გამოსვლის დროს წამყვანი აცხადებს მის პერსონას. თქვენმა მოსწავლეებმა გააგრძელეს თუ არა მოდის სფეროში მუშაობა? სამოდელო კარიერა, ანუ პირველი თაობიდან, ძველი თაობიდან თითქმის არა, მაგრამ კარიერა გააგრძელეს საკმაოდ წარმატებული სხვადასხვა სფეროში. აი ვიტყვი დავასახელებ გამახსენდა ნინა სუბლატი, რომელმაც დაიწყო მოდელობა, ფანტასტიკური გარეგნობა აქვს, მაგრამ მას ხანიჭი უფრო აღმოაჩა, ვიცით ყველამ და ამის სცენაზე დგას. ნინა ანუკი არიშიძე იყო ჩემს აგენტოში, ანუკი მათ საკმაოდ დიდი დრო დაუთმო ამ სფეროს და ნუ გადავიდა შორს არ წასულა დიზაინერი გახდა. Le luci basse sopra il mare mi ricordano un sapore che non troverò più. Guardo il cielo e sospiro. ჩიკაფაცაცია ტელეწამყვანია. კარიერა ფაქტიურად ჩემი ძველი თაობის მოდელები უკვე საკმაოდ დიდები არიან და საკმაოდ დიდი შვილები ყავთ უკვე ანუ ოჯახში გააგრძელა ბევრმა მათგანმა კარიერა. ასე რომ მყავს ახლა ახალი თაობის მოდელები, მყავს გოგონა ვიტყვი, მის სახელზე გვარს, ეს არის ლედი მიქელაძე, რომელსაც უნდა სტანდარტები რო დაარღვიოს. ანუ ლედი არ არის ეს დისტროფიულად გამხდარი გოგოები რო არიან და არც არის უკვე ესეთი ტენდენცია. საფრანგეთში დარჩა, პარიზში ისე ვითხოვენ ძალიან გამხდარ მოდელებს, თუმცა მსოფლიომ შანსი მისცა მრგვალი ფორმების ადამიანებსაც, იმიტომ რომ ბევრს აქვს ესეთი აღნაგობა და ვერაფერს ვერ უზავს თავის თავს. ამ დროს არის არაჩვეულებრივი გარეგნობის სახე, ტანიც, ახლა მამაკაცებსაც ვიცით, რომ მოწონთ ესეთი ფორმის ქალბატონები, არ არის ლაპარაკი ოღონდ სიმსუქნეზე. აუცილებელია მაღალი იყოს მოდელი. სასურველია, მე ვერ ვიტყვი რომ ძალიან აუცილებელია, იმიტომ რომ ვიცით რომ კეიტ მოსი, რომელიც მსოფლიოში ცნობილი მოდელი გახდა, 1.68 იყო. ჩემთვის, აი ყოველთვის, თუნდაც ამ სფეროში რომ არ ვიყო, ყოველთვის უფრო პროპორციები იყო მნიშვნელოვანი. ვერ წარმოვიდგენია ხა გოგონა იყოს 1.75, 1.78, კარგი სიმაღლეა, ხო? ოღონდ ტორსი კონდეს
მაღალი, გრძელი, ეს ნიშნავს იმას, ტორსი თუ ძალიან მაღალი აქვს ადამიანს, რომ ფეხები აქვს მოკლე. და ხა ამ შემთხვევაში მისი სიმაღლე რა გვინდა, ვერც ჩვენ გამოვიყენებთ და თვითონაც არ ვიცი, არ მგონია რომ თავი მოიწონს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მაინც პროპორციებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. და სიმაღლესთან დაკავშირებით კიდევ ვიტყვი იმას, რომ თბილისში უკვე ფუნქციონირებს ანატოლი პალკოს ცნობილი მეთოდი, სიმაღლის ზრდის ცენტრი არსებობს. მასთან ვარმე დაკავშირებული, იმიტომ რომ ჩემი მეგობრები არიან და ძალიან მეხმარებიან იმაში, რომ თუ კი ვინმეს სიმაღლე აკლია და არ უწყობს ხელს და მას ჭირდება, ხა მე წეღავ თქვი, რომ შეიძლება არ იყოს ძალიან აუცილებელი, მაგრამ თვითონ კომპლექსდებიან გოგონები. შეუძლიათ მივიდნენ და რამდენიმე სანტიმეტრი მოიმატონ, თუ კი არიან სწრაფი ზრდის პერიოდში. ეს არის 18 წლამდე ასაკი გოგონებისთვის. ამ პერიოდში თავისუფლად შეიძლება რამდენიმე სანტიმეტრი რომ მოიმატონ. მოგწონთ თუ არა თინეიჯერების ჩაცმულობის სტილი? თინეიჯერების ჩაცმულობა მეც მოწონს, იმიტომ რომ მეც ზოგჯერ ვიცმო თინეიჯერივით, მიუხედავად იმისა, რომ დიდი ხანია გამოვიდი ამასაკიდან. არ ვიცი რატო პრაქტიკულია, ალბათ იმიტომ, მაგრამ ახლა გამახსენდა ძალიან ბევრ მშობელს, თინეიჯერი ბავშვის მშობელს მოუყანია თავისი შვილი, იმიტომ რომ აცვიათ ეს კეტები, რომელიც დიდი ხანია ხო მოდაშია და არ გადაიცმოდიდან, ანუ გამუდმებით ამ კეტების გამო ბავშვები დადიან ძალიან ცუდად, ბიჭურად იწყებენ სიარულს და მოყავთ იმიტომ რომ უბრალოდ გამოუსწორო მანერა სიარულის, არ აქვს პრეტენზია არც პოდიუმზე, არც მოდელის კარიერაზე და უბრალოდ ამ შემთხვევაში მუშაობთ იმაზე, რომ გამართული და სწორი და ესეთი ქალური სიარული ქონდეს ბავშვს. დაიდაბრუნდა რუბრიკა კოლეგა, რომელიც თავის დროზე ინგა გრიგოლიამ გახსნა და ახლა ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს, რომლის შესახებაც ლიკა მოგვიყვება. დღევანდელი ჩვენი რესპონდენტი ირეკნ მაისურაძე დიდი გამოცდილებით, მას დღეს მაესტროზე ახალიანებები მიჰყავს. იგი ძალიან დაკავებული, ამიტომ მოგვიწერა, რომ მასთან სახლში მოვსულიყავით გვიან ღამით. თავიდან ჟურნალისტობა რატო გადაწყვეტეთ? პირველად მართალი რომ გითხრა გადაწყვეტილება სხვა მქონდა პროფესიასთან დაკავშირებით, სამედიცინო მინდოდა დამთავრებინა, მასახის ქირურგი გამოსულიყავი, პლასტიკური ქირურგი გამოსულიყავი და სწავლის პერიოდში ასე შემთხვევით მოვხვდი ტელევიზიაში. ჩემს ახლობლო მუშაობდა ტელევიზიაში, მაშინ მუშაობდა ეთერში გადიოდა საქართველოს ხმა. ეკო იყო საინფორმაციო სამსახური. ძალიან მოვიხიბლე პარალელურ რეჟიმში სწავლასთან ერთად შემეძლო ტელევიზიაში მუშაობა, გადაღებაზე გავედი, ადრენალინი ვიგრძენი და იმის შემდეგ გადავწყვიტე რომ ჟურნალისტიკა მختارიყავი და არა ეკი. და მშობლები როგორ იყვნენ? იცი რა მშობლებს არანაირი პრეტენზია არ ქონიათ, მაშინ ჯერ კიდე რომანტიზმით იყო ჟურნალისტიკა შეფუთული, ესე თქვათ, ვარდისფერ ქაღალდებში და ესეთ ლამაზარიალში იყო და იცი რა მშობლებს მაქსიმალური თავისუფლება ჰქონდა ჩემთვის მოწებული პროფესიის არჩევაში. მიუხედავად იმისა, რომ უნდოდა რომ სამედიცინო დაამთავრებინა ექიმი გამოსულიყავი, მშობლებმა ამ შემთხვევაში არანაირი თქვათ ბარიერები, წინაღობები, საღამოს მაგიდასთან გარჩევები არ მოუწყვიათ ჩემთვის. ჩვეულებრივად თავისუფლად, მით უმეტეს როცა უკვე აღმოჩნდი წარმატებული ჟურნალისტიკაში, მით უმეტეს ჩათვალეს, რომ სწორი ყოფილა ჩემი არჩევა. ჟურნალისტიკით ფული იშოვება? გააჩნია რა შემთხვევაში. გააჩნია რას ყიდი. თავარია ჟურნალისტიკაში სული არ გაყიდო, თორე სულის გაყიდვით, ჟურნალისტიკური სულის გაყიდვით ფული როგორ არის იშოვნება. ისე ზოგადად რეალურად რო ვთქვა და პირდაპირი გაგებით რო ვთქვა, უცხოეთში საზღვარგარეთ, ასე ვთქვათ, ცივილურ სამყაროში, დასავლეთში. განვითარებულ ქვეყნებში ჟურნალისტიკით ფული იშოვნება. კი, პროფესიაში ანაზღაურება არის იმდენად მაღალი, რომ ნებისმიერ ჟურნალისტი ავიღოთ ყველაზე გიგანტები, ვთქვათ, ვინც საზოგადოებისათვის ცნობილია ოპრა უინფრი, ლარი კინგი, ყველა ეს ადამიანები თავისი პროფესიონალიზმით ალბათ უკვე გახდნენ ძალიან მდიდარი ადამიანები არიან. საქართველოში როგორც ასეთი მძიმე სოციალური ფონია, ასე თუ ისე, და შესაბამისად ეს აისახება ჟურნალისტიკასაც.
ყველაზე უცნაური რომ ვისთან ჩაწერაში გადაგხდომი. ყველაზე უცნაური? ბევრი უცნაური შემთხვევა ყოფილა ჩემ კარიერაში, მაგალითად ინტერვიუ მაქვს სარკმელში გაჭედილ ქურდთან ჩაწერილი. როდესაც ეხლა ჟურნალისტები ხართ და უნდა იცოდეთ, რომ რესპონდენტს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ინფორმაციას, აქვს ინფორმაციის წყაროებს ძალიან დიდი მნიშვნელობა. და სასურველია რომ ისინი ინფორმატორი გყავდეს ყოველთვის. ასე მეც კრიმინალზე ვმუშაობდი სანამ საერთოდ ეთერზე გადავიდოდი და ასე ჩემმა ინფორმატორმა შემატყობინა მეზობლისაგან მიღებული ინფორმაციით რომ ერთ-ერთი ბინა გაძარცვეს ქურდია შესული ბინაში და ისე მივედით ჩვენი გადამღები ჯგუფი რომ პოლიცია არ იყო ჯერ მოსული, კარი ღია დაგვხდა, შევედით სამზარეულოში შევედი და ხედავ რომ სარკმელში ფორტოჩკას რო ეძახიან გაჭედილი არის ქურდი. და პირველი კითხვა რაც მქონდა ის რომ გამოვაღე ეს ფანჯარა ეს ადამიანი გამოიწია და ვკითხე რომ კარი როცა ღია იყო, როცა პოლიცია არ იყო მოსული, კარები და რატო არ წავიდა და ფანჯარაში გადაძდომას, სარკმელში გადაძრომას რატო ცდილობდა. პასუხი ვერ მივიღე, ჩამომხსენი, გამიყვანე, მე გავბრაზდი იმდენად უტვინო ქურდი იყო, რომ მე ვთხარი რაც გინდა ის გიქნია, მეთქი გამოვედი კიბეზე დავჯექი და ველოდებოდი მოვლენების განვითარებას რა რეაგირება იქნებოდა. მე ჩვეულებრივად სპეცოპერაცია ჩატარდა და დააკავეს სარკმელში გაჭედილი ქურდი. და რომელ ამპლუაში უფრო კარგად გრძნობდით თავს, რეპორტიულად თუ ტელეწამყვანი? იცი რა ორივეს მოდი ესე ვთქვათ, ეხლა ბოლო პერიოდში გარკვეული მიზეზების გამო არ გავდივარ გადაღებაზე, თორე მე ვერ წარმომიდგენია ტელეწამყვანი, საინფორმაციო წამყვანი არ იყოს რეპორტიორი. არ ედოს პულსზე ხელი, არ იცოდეს რა ხდება ქუჩაში და ამ ამბის მოყოლას ცდილობდეს ეთერში. არ ხერხებ თუ არა იმ რესპონდენტებთან დისტანციის დაცვას, რომელთაც ურთიერთობა უნდათ შენთან? დისტანციის დაცვა ყველა რესპონდენტთან გიწევს, ძალიან რთულია სხვათა შორის, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, რომ ერთ რესპონდენტს არ აუცილებელი ეს იყოს პოლიტიკოსი, ეს შეიძლება იყოს სამართალდამცველი და შემუშაო კრიმინალზე, იურისპრუდენციაზე, აშუქებ ამ თემებს. წლების მანძილზე ხვდები ერთი და იგივე ადამიანს, ხვდები ჩვეულებრივ სიტუაციაში, მაგრამ ხვდები ხშირად ესეთ გამოვალ ვითარებაში რთულ სიტუაციებში, რაღაც მომენტში ოპერატიულ რეჟიმში ორივეს ერთად გიწევს მუშაობა და ძალიან ძნელია, რომ არ გქონდეს, ასე ვთქვათ, ეს რაღაცა ახლობლური ურთიერთობის შეგრძნება ადამიანთან, მაგრამ დისტანცირება მე ვთვლი, რომ ჟურნალისტისათვის აუცილებელია რესპონდენტთან. მთელი ინტერვიუს განმავლობაში არ მოგშორებია ეს პატარა არსება და გაგვეცაით. ეს არის ოჯახის სრულფასოვანი წევრი, ისი და ჰამუნაპტრა, მესამე და რა თქმა უნდა მაისურაძე. მესამე იმიტომ რომ პირველი არის მარიამი, მერე არის ერეკლე და მესამე ფაქტიურად ჩემშვილებში წერია ისიდაც. ეს არის სფინქსი, დონური და კანადური სფინქსის ნაჯვარი. ასე ვთქვათ, საზოგადოებაში ცნობილია როგორც უბეწბო კატები, მაგრამ ეს არ არის კატა, ეს არის სფინქსი და პიროვნება. ძალიან ბევრმა ადამიანმა იცის, რომ დიდი ფანტაზიის მქონე ადამიანი ხართ. გავრცელდა ვიდეო სოციალურ ქსელში, სადაც თქვენს მეუღლის მაგდას ულოცავთ ძალიან ორიგინალურ დაბადების დღეს და საიდან მოგაფიქრდათ, საიდან აგებოდათ ეს იდეა, რომ ესეთი სიურპრიზი გაიგეთებინათ? დაიბადა 1980-იან წლებში 27 იანვარს გაიზარდა ლამაზი, მშვენიერი და მწყაზარი. საუკეთესოთა შორის დღეს საქართველოს და მთლიანად მსოფლიო დედამიწაზე კაცობრიობის თვალსაჩინო წარმომადგენლის მაგდა წულაიას დაბადების დღეს აღნიშნავს. ხა საიდან და ყოველდღიურობიდან, იმიტომ რომ მეც რას ვაკეთებ? ვზივარ ეთერში, საუბრობ, ყვები ახალ ამბებს და უბრალოდ გაჩნდა იდეა, რომ ჩემი ყოველდღიური რეალობიდან იმ გარემოდან, სადაც თევზივითა ვარ, მიმელოცა დაბადების დღე, ესე ექსპრონტად გაჩნდა იდეა, სასწრაფოდ უთხარი სააპარატოში, აბა მიდით მიაჭირეთ რეგს ხელი, ჩაიწერეთ, მე მოვყევით ტექსტები, არაფერი პრობლემა მასთან დაკავშირებით არა, რაც მახსენდებოდა იქ ჯარისკაცებზე ვილაპარაკე, იქ იმაზე ვილაპარაკე, იქ ამაზე ვილაპარაკე, მე არქივი ამოვქეკე, გადავფარე ეს კადრები. უბრალოდ იყო ესეთი იდეა, რომ სოციალურ ქსელში ძალიან ისე ვთქვათ, მილოცვები, ვიდეო მიმართვები, სელფ კამერებით ჩაწერილი ვიდეო მიმართვები ძალიან მოდაში იყო. უბრალოდ მე ეს მიმართვები ავიღე, ზოგთან ვითომ ინტერვიუა ჩაწერილი, ვიღაცამ საფრანგეთიდან, ვიღაცამ
საიდანღაც და ეს ლამაზი ვიდეო გამოვიდა, ბევრი ნახვა ქონდა და კი. და ბოლო კითხვა მაქვს, რას ურჩევდი 14 წლის ირაკლის? ხო, 14 წლის ირაკლის ურჩევდი. არაფერსაც არ ურჩევდი. ისე ჟურნალისტი გახდებოდით? არ ვიცი, ვერ გეტყვი. ალბათ კი, იმიტომ რომ საინტერესოა. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი პრობლემებია ქართულ ჟურნალისტიკაში მით უმეტეს არის პრობლემები, ის რომ სექტორი ეს სფერო ნაკლებად ფინანსდება თუ ნაკლებად მომგებიანია, ნაკლებად შემოსავლიანი და რენტაბელური პროფესია, მიუხედავად ამისა, ვფიქრობ, რომ კი, მაგრამ იცით როგორ, არ ვიცი, თუ ისევ იგივე გარემოში გამოვივლიდე, ალბათ ისევ ჟურნალისტი გავხდებოდი. აი შენ თქვენი სტუდია, სადაც რა ბაზაზე კეთდება? აი ეჯესში. სკოლა. სასიამოვნოა, ძალიან კარგი იდეაა, ბევრი სკოლა თუ გააკეთებს ამას, კარგი იქნება, იმიტომ რომ კარგი ჟურნალისტებიც ნაკლები არიან უკვე ქართულ ბაზარზე. ასე რომ, წარმატებას გისურვებთ. მადლობა ძალიან. დაასრულდა გადაცემა 3W-ს მორიგი გამოშვება. ვფიქრობ მოგეწონეთ ჩვენი შერჩეული თემები. ჩვენ მალე დავბრუნდებით.